გადამ დებისიცილი. პირდაპირ ეთერში ასუსუ. ერთი წელი გავიდა რაც ფანტაზი მთა და ბოთლის ხეობა გაერთიანდნენ. ოქროსაწოვარების ჯილდოები რო დაარიგონ. დიახ. როგორ ფიქრობთ? ვინ მიიღებს საუკეთესო მოცეკვავეს ჯილდოს? და მაგიური ძალის ჯილდოს? მაგიურ კატეგორიაში ეს ტორტი იქნება. მართლა მაგიურია. წაუწევ გაქრა. მაგიური ტორტი. რაგურია ნათიცინის. მაგიურიო. მაგიური ნამწვარი. სიც მარშიც მეცინებოდა. საღამოს ოქროსაწოვარის დაჯილდოებაა. სიცილის გამო ჯერ არაფერი არ გაგუკეთებია. უნდა ვიჩქაროთ. სუსუ, თავი ხელში უნდა აიყვანო. შენი სიცილი გადამდებია და ვერ მუშაობთ. ვერაფერს მოვასწრებთ. ასე სიცილს თუ გააგრძელებ. კარგი, აღარ გავიცინებ. პირდებით. ბავშვებო, სუსუ აღარ გააცინოთ. კარგი. ჩაწერა დავიწყოთ. მოდი ინტერვიუ გავაგრძელოთ. რას ფიქრობთ? ჩემი სასაცილო არ ხნა. სპორტ გაჩერდი. კუც სასაცილოთ არ ქიცინებ. ნუ გაშინიათ. მეორე ტორტიც მაგ. არა, ეს რა გვაკლდა? პირზე ხელი აიფარეთ. ჰიუ. ერთი შენი თავი დაგანახა. საწოლაიო. ხო, გაჩერდი. უნდა დავამთავრო. რა ხდება? უსასმენში არაფერი მესმის. მითხარი. ხა? რა ჩაიძინე? ახლა არასდროს დაამთავრებენ. ყველაფერი ჩემი ბრალია. არ მინდოდა ყველაფერი გამეფუჭებინა. აბა, ნახოთ ამას თუ გავსინჯა. გამარჯობა. მოგესალმებით ოქროსაწოვარის დაჯილდოებაზე. პატარა პრობლემა გქონდა. ყველაფრის გაკეთება ვერ მოვასწარი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოებია. მართალია. მოკლედ, ამ საღამოს პირველი ჯილდო გადაეცემა ყველაზე საყვარელ ბავშვს და პრიზ მიიღებს ლეიდი. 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 ძალიან კარგი. ზაზა იმიწავა. არა, ჯილდოები. ერთადერთი რაც ჯერ მთელი იყო. აუ არა, კატასტროფა. პალატირის. ამას მხოლოდ სუსუს სიცილი უშველეს. სასწრაფოდ გჭირდები. წამოსვლა დიდად არ მინდა. შეხედე. მიდი სუსუ გააცინე, როგორმე უნდა გავამხიარო. რაღაც სულ არ მეცინება. სევდიანი ვარ. ერთი იდეა მაქვს. მე დრიმი ვარ. და გავაკეთებ ნაყი. მე ლალა ვარ. ფოკუს მოკუს. ა? შეხედე მე პატი ვარ და ვდგავარ სკეტზე. მართლა მეტი ხარ. იქამდე უნდა ვიცინო სანამ არ მოვიწყენ. მადლობა ამ სიცილისთვის. იცი როგორ უნდა გამაცინო. პრიზი. და ოქროსაწოვარი ყველაზე მაგარი სიცილისთვის მიიღებს სუსუ.